მოგესალმებით, აჭარა თაიმსი იწყებს პირდაპირ ეთერში მაუწყებლობას. თქვენ კადრში ხედავთ მამია ვარშანიძის ქუჩას, სადაც სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს, თუმცა ამ რეაბილიტაციის ფარგლებში, როგორც კადრში ხედავთ, მიმდინარეობს მწვანე ზოლის გაჩეხვის პროცესი. აქ ჭრიან ხეებს, რომლებიც ადგილობრივებმა წლების განმავლობაში დაარგენ, მათ უვლიან, თუმცა როგორც აღმოჩნდა, მწვანე ზოლი რეაბილიტაციის პროცესში აღარ არის საჭირო და ეს ხეები უკვე მიმდინარეობს ამ ხეების ჭრის პროცესი, რასაც ადგილობრივი მოსახლეობა ეწინააღმდეგება და ამბობენ, რომ უნდა შენარჩუნდეს მწვანე ზოლი, რადგან მნიშვნელოვანი არის ამ გარემოსთვის მწვანე ზოლის შენარჩუნება. გარდა ამისა, როგორც ადგილობრივები ამბობენ, პროექტის ფარგლებში იგეგმება ტროტუარების ზომის შემცირება, რაც ასევე აქ ადგილობრივების პროტესტს იწვევს და როგორც თავად ამბობენ, უნდა იყოს ტროტუარები განიერი, რათა მათ გადაადგილება შეუფერხებლად შეძლონ. ადგილობრივებმა ითხოვეს, რომ აჭარა თაიმსი მოსულიყო ამ ადგილზე და მათი სათქმელი ბათუმის მერიისთვის მიეწვდინათ და ჩვენ მოვედით აქ იმისთვის, რომ ავსახოთ რეალობა, რაც ხდება ადგილზე. ერთ-ერთი ადგილობრივი ახლახანს აქ შევამჩნიეთ, რომელსაც დაველაპარაკებით და უფრო მეც გვეტყვის იმის შესახებ, თუ რა ხდება ამ რეაბილიტაციის ფარგლებში. მოგესალმებით, ქალბატონო, პირდაპირ ეთერში ვართ, გითხარით თავდაპირველად ამ მწვანე საფარზე, რომელსაც ჩეხავენ, რატომ მიიღეს ეს გადაწყვეტილება, თუ გქონდათ მცდელობა იმისა, რომ ეს პროცესი შეგეჩერებინათ? კი, ჩვენ დაგვაინტერესა ინფორმაციის მოპოვება დავიწყეთ. მივედით ამ ტენდერის ჯგუფთან, ეგრეთ წოდებულ პრარაბთან, მივედით და ვკითხეთ რა იგეგმება, უკვე რეაქცია გავაკეთეთ, რომ ხეების გაჩეხვა რადგან დაიწყეს, გავაკეთეთ რეაქცია და დავიწყეთ გამოძიება, რომ რას გეგმავენ შემდგომ მომავალში, რა აქვენ დაგეგმილი და ამათმა გვითხრეს, რომ ეს მთლიანად ეს ზოლი, რომელიც ბავშვთა სახლის, ყოფილი ბავშვთა სახლის ტერიტორიას ეკუთვნის, მის მონახაშია, მის საკუთრებაშია და გაკეთებულია რეაბილიტაცია უკვე. ბალახის საფარზე მისლამდე დაგებულია უკვე ყველაფერი დასრულებულია, ოღონდ ძველი სანიაღვრეების საზღვრამდე. და აქ გეგმავთ მთლიანად გაუქმებას ამ მწვანე საფარის, რომელიც ეკუთვნის ამ ბავშვთა სახლის ტერიტორიას. აქ ძალიან დიდი საშუალება არის სანიაღვრე ფართი ემატება ტროტუარს, ისედაც განიერი ტროტუარი იყო. თუ გზის გაფართოება უნდათ, შეუძლიათ თავისუფლად გააფართოონ, არც მაგაში არ ეშლებათ ხელი. და ჩვენ გვჭირდება პარკინგიო, ამბობენ. რატომ ჭრიან ამ ხეებს? რატომ ფიქრობთ, რა მიზანი ამ აქვს? ამ ხეებს იმიტომ ჭრიან და იმიტომ აფართოებენ ამ ადგილს, რომ ჩვენს საცხოვრებელ ზონაში ჩვენს გვერდით გააკეთეს სამრეწველო ზონა, ძალიან დიდი მასშტაბის 1000 კვადრატზე მეტ ტერიტორიაზე, ათობით მანქანა შედის და გამოდის, ტრაილერები, სპრინტერები ძირითადად და სატვირთო მანქანები და იმდენი კლიენტი ყავს ამ ადამიანს, რომ ფიზიკურად ვერ ატევს ეზოში, ადგილი არ ყოფნის, ვერ ეტევა. რომ განათავსოს. და ხეებს სრულად აპირებენ, რომ გაჩეხონ ამ ტერიტორიაზე. უნდა გაჩეხონ, უკვე გაჩეხეს, ძირითადი თითქმის ნახევარი და მერე კიდე გავარკვიეთ, რომ ეს ტენდერის ხალხი ნათესაურ კავშირში არიან ამ ცეხის მეპატრონეებთან და მათ სურვილებს, რაც მათ სურვილები აქვთ, ის უნდა აუსრულონ. იძახის ადამიანი, ეგრეთ წოდებული პრარაბი იძახის, რომ ტროტუარები უნდა დავავიწროოთ. რას ნიშნავს ტროტუარების დავიწროება? მეტრო ნახევარი. ეს არის ცენტრალური ადგილი, არის ბათუმ-გორა, კოლორიტი, ბათუმის ადგილი. ლუკა ასათიანის კვეთა. როგორ შეიძლება რომ ამ სამრეწველო ერთ ობიექტს შეეწიროს ეს ჩვენი ის არა ქვია. ანუ თქვენ ვარაუდობთ იმას, რომ იმიტომ ჭრიან ამ ხეებს, იმიტომ აპატარავებენ ტროტუარებს, რომ ერთი კონკრეტული საწარმოსთვის კეთდება საპარკინგო სივრცე.
რატომ მხოლოდ ამათ სიახლოვეს კეთდება ესა და რატომ სხვა ადგილას არ გაკეთებულა ამხელა მამია ვარშანიძის ქუჩაზე? გვაინტერესებს ეს, რას ნიშნავს? ვინმესთან ჰქონდათ გასაუბრების მცდელობა, ეს პროცესი რომ შეგეჩერებინათ ხეების გაჩეხვის? კი, მქონდა, გარემოს დაცვაც გამოვიძახე, უკანონობა უმითხრა. მერიდანაც იყო ეს იგი მუნიციპალური არა, ეს კეთილმოწყობის ზედამხედველი იყო. მითხრა სურათები გადაუღო, რომ ეს არავითარ შემთხვევაში არ შეიძლებოდა. აქ არის ავტობუსის გაჩერება. აქ ითხოვს ადამიანი, რომ იყოს, რა ქვია მას, გამწვანება იყოს ბუნებრივად, რა ვიცი, ყველანაირად ხელს უწყობს. მაყურებლისთვის რომ ავხსნათ, მამია ვარშანიძის ქუჩის მთელ მონეკვეთზე მიმდინარეობს სარეაბილიტაციო სამუშაოები და იქ უკვე სადაც უკვე რეაბილიტაცია დასრულდა, იქ არის საკმაოდ განიერი ტროტუარები. თუმცა, როგორც თქვენ ახლა ამბობთ, ამ ტერიტორიაზე, ამ მონეკვეთში ტროტუარების ზომის შემცირება იგეგმება, რაც თქვენი აზრით ერთ-ერთ კონკრეტულ საწარმოს უკავშირდება. ადგილები, ხო, უკავშირდება, მას სჭირდებათ ადგილები. ყველანაირი საშუალება არის, პირიქით გზის გაფართოების საშუალებაც არის და ჩვენ ვითხოვთ ნორმალური, რაც სტანდარტ შეესაბამება, ისეთი ტროტუარები გაგვიკეთონ და გაგვიკეთონ ტროტუარზე გამწვანება, როგორც არის დიმიტრი თავდადებულზე და როგორც არის ლუკა ასათიანზე, ისეთი გამწვანება გაგვიკეთონ. და ნუ აპატარავებენ ტროტუარებს. დაახლოებით რამდენი ხე მოჭრეს და რამდენი სიგეგმება თქვენი აზრით? ეს მოსაჭრელია. ეს მე შევაჩერები ახლა ამასაც ჭრიდან 1 2 4 ხე აგერ 5 მგონი დაახლოებით ძალიან დიდი განიერი ხეები იყო ბევრი წლის ნაზარდი და მე რა მაინტერესებს კიდე თუ არ ყოფნით ეს მაინდამაინც ეს მონაკვეთი ამ ცეხის პირდაპირ არ ყოფნით სიგანეში და უნდა ტროტუარების ხარჯზე გაიფართოვონ. მაინტერესებს აქ თუ მიდის ეს ტროტუარი, აქ არის ჩიხი, უკვე ჩიხია. სად მიდის ტროტუარი, რანაირად უნდა გაგრძელდეს. და ეს მეორე უბედურება და პრობლემა. ტრანსფორმატორზე არის მიშენებული უკანონოდ ოთახი. აქ ირავებს ადამიანი და ახლაც ხალხი ცხოვრობს შიგნით. შარშან ძალიან დიდი ხარჯი არის. ესე იგი ამას მაშინ ეს ტრანსფორმატორი ყველაფერი უნდა ააღებიონ. ის შენობაც ტრანსფორმატორთან უკანონოდაა აშენებული, ეს შენობაც ტრანსფორმატორთან უკანონოდაა აშენებული. ტრანსფორმატორიდან კანონით არის განსაზღვრული, უნდა იყოს მაქსიმუმ 4-5 მეტრო დაშორება. მე როგორც ვიცი. არ შეიძლება და სად კეთდება აქ ტროტუარი მაინტერესებს, სადაც აქ უკვე ჩასახლებულები არიან. ანუ თქვენ ამბობთ იმას, რომ ტროტუარი ანუ ეს სივრცე მოდის ასე და უკვე წყდება, რადგან უკვე გაგრძელება არ არის. რატომ ანადგურებენ ამ მწვანე ზოლს, როდესაც ტროტუარს აქვს საშუალება? ქუჩის გაფართოების საშუალებაც არის და ყველაფრის საშუალება არის აბსოლუტურად. რომ ნორმალური როგორც სტანდარტ შეეფერება, ისეთი ქუჩა და ტროტუარები და თავისი გამწვანებით რომ გაგვიკეთონ. გამწვანებას რაც შეეხება, როგორ გითხრეს თქვენ, დეკორატიული ხეების დარგვა არ იგეგმება ამ ტერიტორიაზე? ფიზიკურად ვეღარ დაიგნოს. მეტრო ნახევარ ტროტუარში რანაირად უნდა მოხერხდეს გამწვანება დამატებით რომ მოთავსდეს ტროტუარზე. ახლა რას აპირებთ თქვენ? ერთადერთი გამოსავალი იპოვეთ, რომ მედიით გაახმოვანოთ თქვენი სათქმელი. პარალელურად ბათუმის მერიას კიდევ ერთხელ აპირებთ თუ არა შეეხმიანოთ? ესენი თავს იმართლებენ, მე როდესაც გარემოს დაცვა გამოვიძახე და ისა. იძახის ნახაში არის მოცემული მხოლოდ ავტობუსის გაჩერების მონაკვეთი. ოდნავ მიწეულია, რომ ავტობუსმა მოსახერხებლად გააჩეროს, შეწეული ადგილია. მაგალითად, ნაგვის ურნები სადაც არის, იქ იქნება ოდნავ მიწეული. რატომ მე ვნახე ჩემი თვალით ნახაში მხოლოდ ავტობუსის გაჩერება იყო შეწეული და იმ ადამიანმა ვისაც ეს ნახაზი ხელში ეჭირა არც იცოდა რომ ავტობუსის გაჩერება იყო აქ და რანაირად უნდა ვენდოთ მაგენს ჩვენ და რანაირად უნდა გაგვიკეთონ მაგენმა ახლა ტროტუარები და გზა რანაირად უნდა გააკეთონ თუ ელემენტარული ვერ ხდება რომ ავტობუსის გაჩერება სადაა და ნაგვის ურნის ის სადაა და იძახის რომ თლიანად უნდა ავიღო ეს გამწვანების ზოლიო. გასაგებია, მადლობა. მე მაყურებელს კიდევ შევახსენებ, რომ ვიმყოფებით მამია ვარშანიძის ქუჩაზე, სადაც თქვენ კადრში ხედავთ სარეაბილიტაციო სამუშაოების ფარგლებში აქ მოჭრეს რამდენიმე მრავალწლოვანი ხე, რასაც ადგილობრივი ეწინააღმდეგება და ამბობს, რომ ეს პროცესი არის უკანონო და ის ითხოვს, რომ
შესაბამისი უწყებები დაინტერესდნენ და პროცესი შეჩერდეს. პარალელურად პრეტენზია არის იმის შესახებ, რომ მამია ვარშანიძის უკვე რეაბილიტირებულ ნაწილზე, ქუჩაზე ტროტუარი არის საკმაოდ განიერი, თუმცა როგორც აქ ადგილობრივმა შეიტყო, ამ ნაწილში, ამ ზონაში აპირებენ ტროტუარის შემცირებას. განიერი ვერ იქნება ტროტუარი, დაახლოებით 1 მეტრ-ნახევარი იქნება, რაც ადგილობრივების თქმით არის სტანდარტებთან შეუსაბამო და ეჭვია აქვს აქ მცხოვრებლებს, რომ სავარაუდო ტროტუარს იმიტომ აფართოვებენ და ტროტუარების ხარჯზე პარკინგის გაკეთებას, რომ ერთ-ერთ საწარმოს სჭირდება პარკინგი და სწორედ ერთ-ერთი საწარმოს ინტერესებს ატარებს ბათუმის მერია და სწორედ ამიტომ მას აქვს პრეტენზია. მოგესალმებით, ადგილობრივები ხართ? აი, ხეები რომ იჭრება, ამაზე რა შეგიძლიათ გითხრათ? ხეები რო იჭრება, ცუდია ძალიან. რაღაც გამოსავალი უნდა მოიძებნოს ისეთი, რომ არ მოჭრან ხე. დიახ, თქვენი აზრით რატომ ჭრიან ამ გამწვანებას, რომელიც რაღაცას ხელს უშლის ალბათ გზის გაყვანას, მე ასე ვფიქრობ. როგორც ადგილობრივებმა გითხრათ, ტროტუარის შემცირებასაც აპირებენ, არ იქნება განიერიო, ამაზე თქვენ რას ფიქრობთ? ძალიან ცუდი მდგომარეობა, იმიტომ რომ აქ არის სკოლა, გასავლელი არ არის, ბავშვები ცუდ დღეში არიან, პედაგოგები ძალიან ცუდ დღეში ვართ. არ ვიცი, რაღაც უნდა გამოიძებნოს საშველი ისეთი, რომ ბავშვებისათვის ადვილი იყოს მისვლა და ჩვენთვისაც. გასაგებია, მადლობა თქვენი მოსაზრებისთვის, დაგველაპარაკებით, თქვენ რას ფიქრობთ ამ პროცესზე? რა ვიცი, იგივე შემიძლია ვთქვა, ცუდია რომ ხეები იჭრება, პირიქით დავრგოთ უნდა და მეტი სიმწვანე ვქონდეს მოკლედ, ჯანმრთელობისთვისაც კარგია და ზოგადად, რა ვიცი, აბა რა გითხრათ. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ უნდა შენარჩუნდეს მწვანე ზოლი და ამის ხარჯზე არ უნდა მოხდეს რეაბილიტაცია? რა თქმა უნდა. აი, ტროტუარების შემცირება რას გამოიწვევს თქვენი? არ გამიგია და შემცირება იმას გამოიწვევს, რომ ძნელი იქნება გავლა და ასე შემდეგ, რა ვიცი, სხვა რა პრობლემა. გასაგებია, მადლობა თქვენი მოსაზრებისთვის. ასეთია აქ მცხოვრებლების სათქმელი, ისინი უარყოფითად აფასებენ გადაწყვეტილებას, რომლის თანახმადაც ამ ტერიტორიაზე უკვე დაიწყო ხეების მოჭრა, მწვანე ზოლის განადგურება ფაქტობრივად და ისინი ცდილობენ მედია საშუალებების პირდაპირ ეთერში ამბის მოყოლით, რომ შეაჩერონ ეს პროცესი და შეინარჩუნონ მწვანე ნარგავები, რაც წლების განმავლობაში ამ დასახლებაში არსებობდა. პარალელურად ჩვენ გეტყვით იმასაც, რომ როგორც ერთ-ერთი ადგილობრივი გვეუბნება, ტროტუარის შემცირება იგეგმება, აღარ იქნება განიერი, რაც ასევე გადაადგილებას შეაფერხებს და როგორც ერთ-ერთი ადგილობრივი ვარაუდობს, ტროტუარის შემცირება და ამის ხარჯზე პარკინგის მოწყობა უკავშირდება ერთ-ერთი კერძო ობიექტის ინტერესებს, კერძოდ ამ ობიექტს სტუმრობს ძალიან ბევრი ავტომანქანა და ამ დასახლებაში არ არის პარკინგი, ამ ზოლში არ არის პარკინგი და სწორედ ამიტომ კერძო პირის ინტერესებს ემსახურება ეს გადაწყვეტილება, რადგან მას უნდა შეუქმნან საპარკინგე სივრცეები, რასაც აქ ადგილობრივები ეწინააღმდეგებიან. მოკლედ, ბოლოს რომ შევაჯამოთ და ვთქვათ, როგორ ფიქრობთ, იმ შემთხვევაში თუ გადაწყვეტილება არ შეიცვალა და გაგრძელდა ამ ხეების ჭრის პროცესი, თქვენი რეაქცია რა იქნება, თქვენი პოზიცია რა იქნება? არ ვიცი, ძალიან ცუდი მდგომარეობა იქნება და ძალიან დაძაბულები ვიქნებით. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ როგორ გარემოში ვიცხოვრებთ და რა ვიცი, ყველაფერი როგორც სტანდარტებს შეეფერება, ისე გვინდა რომ ვიცხოვროთ, ზედმეტს არაფერს არ ვითხოვთ. დიახ, აი მაყურებლისთვის რომ განმარტოთ, თქვენ არ ახართ ერთადერთი, ვინც ამ პროცესს ეწინააღმდეგება, თქვენი მეზობლებიც ფიქრობენ, რომ უარყოფითი გავლენა შეიძლება მოყვეს ხეების გაჩეხვას, ტროტუარების დაპატარავებას, თუმცა ისინი როგორც მანამდე ჩვენ პირადი საუბარი ქონდა ტელეკამერებთან საუბარს ერიდებიან რატომღაც სხვადასხვა გარემოებების გამო და ესეც აღსანიშნავია, რომ თქვენ ერთადერთი არ ახართ, ვინც ამ პროცესს ეწინააღმდეგებით. კი, ძალიან ბევრი ადამიანია, ზუსტად ჩემი მესაზღვრეა ეს ცეხი, აქეთ კიდე მესაზღვრეები არიან, უკან კიდე მესაზღვრეები არიან, არის საცხოვრებელი ზონა და ეს ცეხი ძალიან დიდი მასშტაბის, ესე იგი, როგორ შეიძლება რომ ასე შუაში იყოს ჩაკვეხებული ამხელა მასშტაბის და ამხელა
ესე იგი მოძრაობის ეს ცალკე პრობლემაა, როცა საცხოვრებელ ზონაში არის სამრეწველო ზონა ქცეული. ძალიან ბევრი ავარიები მოხდა, მეზობელიც გარდაგვეცვალა და ეჯახა, შემავალი მანქანა დაეჯახა. ხო და რა ვიცი, ძალიან ბევრი ტრაგედიებიც მოყვება მაგას. მადლობა. ასეთი იყო ერთ-ერთი ადგილობრივის მოსაზრება, მანამდე სხვებსაც ვესაუბრებთ, ისინი ნეგატიურად აფასებენ ამ გადაწყვეტილებას. თქვენ კადრში ხედავთ აქ ხეებს, რომლებიც მოჭრენ დაახლოებით 5-მდე ხე არის მოჭრილი, თუმცა როგორც ადგილობრივები ფიქრობენ, გაგრძელდება ეს პროცესი. და ახლა იმიტომ არის შეჩერებული, რომ ჩვენ აქ ვიმყოფებით, მედია პირდაპირ ეთერში გადასცემს ამბავს, თუმცა მას შემდეგ რაც ჩვენ ამ ტერიტორიიდან წავალთ, არის იმის საშიშროება და რისკი, რომ კვლავ გაგრძელდეს ეს პროცესი და აქ ადგილობრივები მიმართავენ თვითმმართველობას, რომ მათი გადაწყვეტილება შეიცვალოს და ხეების მწვანე ზოლის განადგურების პროცესი შეწყდეს. თქვენ უყურებთ აჭარა ტაიმსის პირდაპირ ეთერს, მადლობა ნდობისთვის, გემშვიდობებით.